ჩემზე დიდი კი ხარ, მაგრამ უნდა დაგარიგო ჭკუაზე. ო, ჩემი რა მიდის რა. მამისმინე? ხო. ქალსა ბიჭო თავისი როგორ უნდა გაატაინო, ჰა? მაგრად უნდა დაუდგე მოგელ ვაჟკაცურად. ო. შენ რას მელაპარაკები, ე? შენ მაგას რომ მიხსნი მე? შენ რატო არ ეწინააღმდეგები მაშინ იეთოს და რატო გააქვს იეთოს თავისი ყველაფერი მაშინ? ისა რა ქვია იმასა, მე რას მიყურებ კაცო, ჰა? ხო ხედავ რომ ცუდ დღეში ვარ არა და გინდა რომ შენც ეგრე იყო. მაგიტო გეუნები რომ შენც ეგრე არ იყო, ო? წავიდი რა შაღულებული ვარ ეგრე. მისვენეთ ხალხო! გამარჯობა ყველას! დავიღუპე ხო, დავიღუპე, დავიღუპე! რა მოხდა? ზიან გაიგო. რა გაიგო, შაგისტრო ვინმეს თანა? ვაიმე ბიჭო. დათვები როგორი ბრაზიანები მეგონა და რა საყვარლად დაბაჯბაჯებდნენ, ჰა? ო. ვაიმე. სელაპები თევზებს არ აუგდებდნენ და ესე რომ შვებოდნენ, ჰა? მაგდენ თევზსა თუ მაჭმევენ მეც ვიჭამ ასე რა უნდა. 20 ლარის თევზს მაიჭამ და ვინზე გეკითხები, რა დრო ცოლია, ჩემი ვირი სად არის? ა, ვირი? ხო, ვირი. ხო. ხო, ვირი ზემოთ დავტოვე, დავაბი. ხო, საქმე ქონდა და. ვის ექონა ბიჭო, შენ ვის ექონა საქმე, ცოტა ხო არ გაიჭრიალებს რა ვქნა. ვიყურე ბიჭებო. ხინკლები დაკარგე? არა, კაცო, ხინკლები კი მივიტანე, მაგრამ ვირს ვეღარ ვნახულობ ვერცაც. რა გოჭიე? ვირი დაკარგე? მე ძალიან უცხარი მოგელის? რა ამბები მემრე, რა ხდება აქ? ჰა? მოგელა თან რო ხინკალ მიირთმევ. მემრე? აი იმ ხინკალში ვირის ხორცი როა გარეული, არ იცოდი? ვირი ნათესავებო, ვირი ხორცი ხინკალში რამ შეგარევინათ კაცო თქვენი ყიზილბაში დედა კი ვარტირეთ თქვენი. არ გინდა დედი? მაიცა ბიჭო. მოგელ მოედრი აქა. მე ამ საქმეს ესე არ დავტოვებ. ვაიმე კაცო, სად არის ეს კაცი ამდენ ხანსა რა? აჰა, ტელეფონიც გამორთული აქვს რა. ეიმე, კაცი, აი ამდენი ხნის მერე სახლში არ წავიდეს და შამოში გაიქცეს, ხო არის ღირსი, ეი, ჩასწყო რაღაცა თავში რა. ნანო, კიდე კეიდე მელოდე რა და არ დაიძინე. იგეთი ამბები უნდა მოგიყვე რომ არ მაინტერესებს მე შენი ამბები. სად ეგდე კაცო, ჰა? საკუთარ სახლზე მეტად მოგელას საბეკალოვკა მოგენატრა? გოგო, მუშაობ მეთქი ქალო იქ, ჰა? ფეისი ვარ, ფეისი, ის კი არა ვარ ვიღაცა ზავხოზი. ხო. მიდი ხო მოყევი, რა ხდება შამოში? მოკლედ ქალო, შავედი შამოში და მიხო უყვიროდა მოგელასა. რას უყვიროდა ვერ გავიგე, მაგრამ მე რო უთხარი რომ შენი ვირი ვიპოვე მეთქი, გაუხარდა. მაგრამ მერე ისევ გააგრძელეს ჩხუბი და ვერ გავიგე ვერაფერი, დავკარი ფეხი წამოვედი, მაჭამე საჭმელი რა. მაიცა კაცო, აი ამ შუაღამისასაა. ო, შუაღამისასა, გუშინ დილის მერე არაფერი მიჭამია. აიმე, აი იმ ქალაქურებსა რომ მიეჩვი ეხლა რა გაგიკეთო უცება. არც არაფერი არა მაქვს. ისა რა ქვია, პატრინჯი კონსერვი ხო გვაქვს კაცო? სადღა ბიჭო, 80 ქილაღაა დარჩენილი. ო. გაგიხსნა? რავი, გაუხსნელსა ვერ ავჭამ და გახსენი, თანა მამენატრა მაგრათა, ხო. აი ესე მგონია რომ არა. შენ ხო მიყვარხარ, მაგრამ აი თანაბრად არა, მეორე ადგილზე გამყავს, ხო? მიხარია ხო რომ მოვედი სახლში. აბა დაფიქრდე მაინც, ჰა? დაფიქრდეს, კარგ ეს, ჰა? სად არის? აქ არის? რატომ ნელა კიდია აქ? დაიზავანთო კაცო მე. რა ხდება ბიჭო, რა ხდება? რა გიჟებივით ჩამოიცვიდით? ხო მშვიდობაა კაცო. მოვკლავ მე მაგას! მოვკლავ! იასა გამიკეთე ბიჭო! მოვჭრა თავზე ერთად! რა არის ბიჭო, რა გააკეთა ეგეთ? ისე იმაშაური დაგიჯდა თუ ას? ახლა მე მოვიკლავ ქალს! რამდენი გითხრათ რომ არ გამიმეორებთ მაგათი სახელი მეთქი! არ გითხარით? დაწყანადი ბიჭო, ექიმმა ხო გითხრა რომ ნერვიულობა არ შეიძლება შენთვინა. ვინ ექიმა? ვინ არის ექიმი? რავი კაცო, ამ დროს ეგრე ეუბნებიან ხოლმე და ეხლა შენ ჯანმრთელად არ გამაიღურები კაცო. ბიჭო, ვინ მზია, რა მზია, ერთი გამაგებინეთ. ძლივ წამთვლი და ეხლა ჩემი გაღვიძება იქნებოდა კაცო. ხო, მაშ ხან იქით გადაბრუნდება, ხან აქეთ გადმობრუნდება, როგორ ვიკადრეთ და გავაღვიძეთ ეხლა. სად არის მეთქი გამაგებინეთ მზია? ამიხსენით სად არის? არ ვიცი, მოგე. ამჯერა მაგიმე! იყო, დაამშვიდე კაცო, ვერ ხედავ რო გაგიჟებულია. ბიჭო, თუ რამე იცით, უთხარით კაცა, ხო ხედავ რო აფეთქდება წამში კაცო. თუ არა და მე მეძინება უნდა დავიძინო კაცო, აა? არ ვიცი რა! სანამ მე მაგას არ ვნახავ, ხო? ვერ მოვისვენებ მანამდე. წავედი მე, მოდი ხალ შეერთო ჩემი. მეძინება დამრჩები ოჯახში კაცო. ბოდიში მაგარი რომ შეგაწუხეთ. წავედი მე. მაგას უყურებ რა. არა უშავ, არა, მოგელ, არა უშავ. რა არა უშავ რა, ქალო, რა არა უშავ რა, ერთი გამაგებინე. ძლივ ჩემეძინა და ეხლა რაღაც შეიბრუნებ ძილს. არ ვიცი, გიჟია რა. დამოდი ედექი კაცო დაიძინე. რას დადევ მაგ სულელ მოგელას ორღობეებში შუაღამისას? ადი წემო დეწექი. რავი დავდე რა, ეხლა მე დამუხარ მარას ვიცავ. გიჟია ის უკვე. ძილს არ დააცნიან ადამიანი. ია მაგარი რამე ყოფილა ეჩოტკია. ჰეი. ვა, ზდრასტი მოგე. ზდრასტი კი რა არის რამე? შემოვიდა შეკვეთები მითხარი კაცო. თუ არ არის შემომაპარე მაინც რამე? როგორ შემოგაპარო აბა? რა გავაკეთო? ჩამივარდა ბიზნესი. ჩამივარდა ბიზნესი გეუბნები მე შენ. კარგი ბიჭო, დაიყენდი რამოდენას დადიხარ, რამე კარგიც თქვი ხო შეიძლება. რა ვთქვა ბიჭო კარგი? შევძულდი ხალხს, კაცი ვიტყოდი მე შევიგინებოდი, მაგრამ არ გამომდის ისე, თქვენ რო გამოგდით კახელებს გინებები. მაგასა ბიჭო ნიჭი უნდა, გინდა გასწავლო მაგარი დაკურთხება. რა უნდა მასწავლო ბიჭო? მაგის დროა ეხლა, მაგის დროა მითხარი, ხალხი რას იტყვის ბიჭო? ვირის ხოც გვარკვევ და უარი იტყვის და შემსვამენ მერე მეც ვიზე. მომეჭრა თავი, მომეჭრა. მაიცა ბიჭო, მართლა ვირის ხორცს ხო არ ვაჭმევდით, ჰა? ამას შეხედე შენ? მე ჩემი საკუთარი მზარეული ვერ დავაჯერე და სოფელს დავაჯერებ ბიჭო. შენ სულ გადამიყვანა ჭკუიდან. კარგი ბიჭო, რა დაგემართა, ვიკითხე კაცო, თორე ჩემზე კარგად ვინ იცის? ნახევარი იყო ღორი და ნახევარი საქონელი. ეგრე უნდა გაიგოს სოფელმაც, თორე ჩაივარდა ბიზნესი, ხო იხე? ხო და რო ჩავარდა მაგას გაუნები, რო გაიგო, ეგ გითხარი მე, წაბა რა გითხარი კაცო შენ. მაგრამ მე ისევ არ ახლა არიეული ხო? საიდან მოვედი ისიც აღარ ვიცი უკვე. აერია ტვინი მზიას. ბიჭო, რამ დაგავიწყდა, მეგრელი არა ხარ? არ გახსოვს. ბიჭო, მეგრელი კი ვარ. მაგრამ საიდან გამოვყევი მარშრუტკას არ ვიცი კაროჩე. მარტვილიდან გამოვყევი თუ სენაკიდან, ისიც აღარ მახსოვს უკვე ნერვებზე აღარა ვარ ნერვებზე. კარგი ბიჭო, კარგი რა, რა გაყოვე მარტვილი და სენაკი, რა დაგემართა? რას გვია ბიჭო, რამ გაყო? თელავი და საგარეჯო ერთი და იგივეა? ერთი და იგივეა მითხარი კაროჩე. ო, არის მანდაცა ლოგიკა, ხო. ხო და რა გავაკეთო, რა ჯანდაბა გავაკეთო, არ ვიცი, გაურეკე ეთოს. ბიჭო, მოვა რა, მოვა. ჩავწეროთ ვიდეო მიმართვა. ხო, ხალხსა უთხრათ, რომ ეს იყო ცრუკანგაში და ხუმრობა თქო. ხუმრობა კი არა. ეს იყო ბოროტი განზრახვა თქო, ასე უნდა ვთქვა. კარგი ბიჭო, კარგი. მოისყიდეს მზია თქო. და ვინ მოისყიდა თქო, იცი? კონკურენტი საქინკლები რო არის მაგათმა თქო, გამიგე? უყურე ამათ შენ? კარგი, ხო, დაიყენდი რა იყო, ეხა შენი გაგიჟება ღამიდა ეგ რა. დაკეტიგე დაურეკე რა. მოვა ბიჭო, მოვა მეთქი, დაიწყნარდი კაცო, ბაღს დააძინებს და მოვა, მას სად წავა კაცო. კაი ხო. მოგე. რა გავაკეთო, ა? მაიდა ჩავყრი ერთი 30-აც, ა? მივუცხოთ მე და შენ. ა კიდევ ვიღაცა ჩამოვა და იმას მივცემ. ჩაყარე რაც გინდა ის კენი კაროჩე რა. მაიცა ეხლავე იქნება. ჭიტა. დედი! ქალო, შენა ფანტომასი შემო, მოდი, შემო. ფანტომასი ხო არა ხარ შენა, პარიზში არ უნდა იყო კაცო. შოთა სად არის? ვიმე შემეძლო შვილო, შოთას პრობლემა 9 გრამით მამეგვარებინა. მაგრამ დასვენება მინდოდა პარიზში და მაგიტომაც წავედი. მემრე რა იქენ დაისვენე? ვიმე იგრე დაისვენა შოთას თავმა, იქ დამადგა იქ თავზე. აიმე მაგან დაისვენოს ზალაში. და მაიცა კაცო, და მაგიტომ წამოხვალ უკან? არა შვილო, ვიფიქრე რომ მოდი მეთქი, აი ეხა მოვკლავ მეთქი და მიუწვენ მეთქი ლუი მეთოთხმეტესა მეთქი, მაგრამ მითხრეს რომ შენი გადასასვენებელი გახდებაო და ევერიე შარსა. ვინ გითხრა ქალო? ვინ მითხრა და იმ პიჟონა გრიშამ მითხრა. პიჟონა გრიშა ვიღაა ქალო ერთი გამაგებული? ვინ არის და ადრე წავიდა შვილო საფრანგეთში, ხო? იქაც ცხოვრობს ეხლა. დედი, გამაგიჟებ შენ მე რა, რა ხალხში გაქვს საქმე, ვისთანა გაქვს საქმე, კაცო, ვერ გავიგე რა. არაგში ან გაჭმევ რამე? ვიმე მშიან შვილო, მამწყიდა იქა კრუასანები და ჟულიონები, რაღაცა ქართული მინდა იქ. თანაც აი სასტუმრო ამიღე, აქ გავჩერდები რამოდენიმე დღესა, ხო? იმიტომ რომ იქა სოფელში აი ეს შოთა არ დამადგეს. თორემა დავკიდებ გოგიას გვერდზე მაგის სურათსაცა. ისე რა იქენ, მოგეწონა პარიზი? არა უშავ რა. კურდღელაურსა სჯობია. მაგრამ აი მთელ ამის ცენტრს მაინც ვერა სჯობია, ვერა. ვერა ბიჭო, რას მეყურებ? გეუბნები ორსულად ხარ შენა. ვერა ხარ ბიჭო, შენა კარგად არა ვარ მეთქი. ეგრე მიყვარს კარაქი ან პურზე კიტრის მწნილი. არ მიყვარს პავიდლო და თაფლი და ეგეთი რაღაცეები. მაგიტომ არ გეუბნები. წეღანა რო გაიარე, არა როგორ ხარაზულა იყვი, იგე მიგოგმანობდი, ხო. ბიჭო, იხვებსა და ვატებსა შენი და ნორა შაადარე, გაიგე? კაცო, ეგა ისედაც ეგრე დადის 12 წლიდან, რა ტაჩკა გადავატარებს ეხებზე, ხო? აი შენა კიდე გნოლივით დადიოდი ხოლმე. აი ეხლა კიდევ იხვივით დადიხარ, ხო? გრძნობ ორსულად აღარ შენა. ბიჭო, შენზე ადრე მე ვერ გავიგებ ორსულად რო ვარ. ვერა, მე გუმანითა ვგრძნობ, ხო და მიხრა მოხრითა. გეუბნები ორსულად აღარ მეთქი, ჩემი თავისა ხო ვიცი მე. შენი თავისა თუ იცი არა? აქამდე სად იყავი? არ მეცალა. არა კიდევ ბალღი თუ გინდოდა კეთვა კიდევ და სხვანაირად მოვიქცეოდი, ხო? ფეხმძიმედ აღარ მეთქი გეუბნები შენა. ბიჭო, ფეხმძიმედ რო ვიყო, გული მაინც ხო უნდა მერეოდეს, არა ვარ მეთქი, კაცო, არა. კაი. ნანულ. კაი ტოლმასა კატი მეწვით არ შეჭამ. აი მე ყველა გაჩერდი ეხლა. ის გატარებულ ლოგოკინასა ბაჯეში. გაჩერდი მეთქი, კაცო, სულათა ვარ. შენა ისა იცი ჩინელებმა რო ღამულა შეჭამეს ნახევრად მოხარშული. ვაიმე სულათა ვარ. აი გეუბნები თუ არა ფეხმძიმედ აღარ მეთქი გეუბნები, მე ხო ვიცი ჩემი თავისა რა. მაგარი ვარ, მაგარი. დედი, ის ჩემი ჟაკეტი სად არის? რომელი გო? დღესა ლამაზი უნდა ვიყო. მე დედა გენოცალო, შენ სულ ლამაზი არ ამყევ ხარ გო? დაიცა და რაც უნდა იყო დღეს ლამაზი, გოგიტა მიცის? რა მეხდება? რათა და კაი სამსახურის ვარიანტი გამოჩნდა. რას ამბობ გო? იტალიაში დედა? არა კაცო, იტალიაში რაღა მინდა. ტურისტული კომპანია კეტე ორში. თბილისში უნდა იარო გოგო. თელავშიც აქვთ ქალო ოფისი და აქა ჭირდებათ თანამშრომელი. დღეს ამ აქ გასაუბრება. რას ამბობ? და მე მრე შამოში რომ ვმუშაობ? უფ, მანდ რა, ჩემი ყოფნა არც არის აბა საჭირო. ვიდეოს გადავუღებ და დავდებ ხოლმე. წავედი ეხლა უნდა ჩავიცვა და გავემზადო აბა. ხო, კაი, აბა და გამაგებინე რას იზამ. ესაც ესე. ცო. ბონჟურ! ბონჟურ შოთა, comment ça va? ჰა? როგორ ახარ მეთქი, ჯო? უფ, აბა, როგორ უნდა ვიყო დედა შენის ხებში? ვარ რა, აი, პრაგული დედას პურები ჩამოგიტანე და ეს კიდე იქაური კაკაკუილებია. მე რასაო, ჯო, კაკაკუილები კი არა, კრუასანებია ესე. ნუ რავი რაც არის რა, როგორც არის რა კაცო. აბა, სად არის დედა ჩემი? სად არის დედა შენი? პარიზში შენ ჩააკითხე და მე მეკითხები? აა კაცო, აქაც მემალება, კაცო. ვა, სად ხარ ეთე რა? გამოდი რა, და აი დაგასტუკე უკვე რა, უკვე დაგასტუკე. აი მე რა გაღვირებს ადამიანო, არ არის სახლში, კაცო. თუ, მაგრამ იქ რა კაცო, სად წავიდა კაცო? მართლა არ მოსულა სახლში, კაცო. იქ ერთად არ იყავით? ერთად კი ვიყავით, მაგრამ ერთი ორი წელი დაქანება იყვანა თავისი, კაცო. კაი გოგოები კი იყვნენ, გაიგე? ხო. მერე მითხრა, მიდი ეგ ეგ მინდორშიო. ცეცხლი დაანთე, კაი წვადი ჯარტიო და მოგვართვი. მეც მივედი ამოერთმა, დავანთე ცეცხლი. თურმე ენის მინდვრები ყოფილა თუ რაღაცა. მამართა ჟანდარმერიას გამსხვანჩეს და წამიყვანეს. იმ შემდეგ აღარ მინახია, კაცო. უიმე, კიდე კარგი რომ ცხვარი არ ჩამაატყავე, თორე სამუდამოს მოგცემ დღეს შოთა. მერე რანაირად გამოხვედი, იო? როგორ გამოხვედი შპაგიანი გოგია როა? მაგის ნაცნობები გამოდგნენ ჟანდარმერიაში. ამარტყე წიხლი და გამამაგდე. შენ ხო არ მატყუებ, გო სად არის დედა შენი? ეხლა ეგ ჩემთვის შეურაცხყოფა არის, შოთა. მატყუარაც გამამიყვანე? კაი ხო, მაპატიე შვილო, მატყუარა არა ხარ, მაგრამ ნუ გონია იცი დედა შენს რომ თავიდან მამიშორებს. რაც არ უნდა იყოს, ჩემ გვერდზე უნდა იყოს ეგა. ეგრე არ არის ეგ გოგი. მამაჩემს ნუ გაერევ მაგ საქმეში. შენ ეხლა მოშიებული იქნები და მოგხედავ ეხლავე, გაიცა? დედი, აბა ერთი მოიყე რა ხდებოდა აი პარიზში რა. ან ის უბედური შოთა და სად დაეტოვე რა ბედი ეწია იქ კაცს. ვერ მოვიშორე თავიდანა. წავიყვანე დისნეილენდში და დავსვი ყველაზე აი საშიშ კარუსელზე და იმ ჩამთველ კაცსა მივეცი 20 ევროიანი და ვუთხარი აი სანამ არ გამოვალ მეთქი არ გააჩერო თქო, მაგრამ რა გინდა რა მაინც მომნახა. მემრე რა ბედი ეწია? მერე მე ვუთხარი რომ მოდი მეთქი და თვითმფრინავში ჩავჯდეთ და პარაშუტით გადმოვხტეთ მეთქი. ხო და ისა მიმიხვდა რომ აი ჩანთაშია ის პარაშუტი რო არედო დიდი ოხერი ვინმეა. რას ამბობ ქალო, რას ამბობ? კლამდი კაცა ეგრე როგორ შეიძლება? მე რას ავკლავდი შვილო? იქნებოდა აი უბედური შემთხვევა და მორჩა. და ეხლა სად არის შენი აზრით? სად უნდა იყოს? მე მგონი ციხეშია. ციხეში რა უნდა ქალო? რაზე დაიჭერდნენ მაგალ? რა და შვილო. მონმარტრზე და გავაცანი ორი ქალი, ხო. მე ვუთხარი, მოდი მეთქი და ეხლა ქართულად რაღაცა გააკეთე მეთქი, აი მოდი მწვადები შეწვი მეთქი. რას ამბობ ქალო, იქ მწვადი სად უნდა შეეწვი? მაგანაც ეგ მითხრა, მოიხედე მეთქი, ელისეის მინდვრებში ვართ მეთქი. ხო და დაანთე მეთქი ცეცხლი. დაანთო ცეცხლი, დაიწყო მწვადების შეწვა და აი მანა ჟანდარმერიამ დაიჭირა. მე მგონი 10 წელი არავინ აღარ გამოუშვებს იქიდანა და 10 წლის შემდეგა შვილო, თუ კიდე ენდომება ცოლის შერთვა, ნახოთ მერე რა ხასიათზე ვიქნები. დაგიღუპნია კაცი რა, დაგიღუპნია. არ შეგეცოდა მაინც? რა შემეცოდა? რაც უნდა შემცოდებოდა, მე შევეცოდე, რომ ჩამიმწარა პარიზში დასვენება. რა ქენი შენა? გამიკეთე სასტუმრო? ო, მარავქენი. ო, ძალიან კარგი, ეხლა მე წავალ შვილო და დავისვენებ. საღამოსა მაქვს შეხვედრები. ხო და დილით შევხვდებით ერთმანეთსა. კარგი ხო და ეხლა სოფელში რო ჩავალ მიხვდა რა უთხრა? ოი მე ენას კბილი დააჭირე შვილო, არ წამოგცდეს რომ მე უკვე ჩამოსული ვართო. რა ვიცი იქნება გამოუშვეს ის ოხერი შოთა და თავზე არ დამადგეს იქა. კარგი ხო, კარგი წავედი. ხო შვილო, იცი რა არის? მარუს გაკეთებული ლობიო მამენატრა და ლობიო წამამიღე. ოღონდ არ მიხვდნენ რომ ეგა ჩემთვისა გინდა, გაიგე? ხო, კარგი, კარგი. აბა შენ იცი ჩემო მერცხალო, მიდი. მაგარი მოვიფიქრე, მაშაბა როგორა? ვაიმე კოლა,. აი ეგეთი საზიზღრობა აღარ მითხრა, თორე ცოცხალი ვერ გადამირჩები რა. გოგო, ფეხმძიმობით ტესტი ჩაგიტარე. ესე იგი ორსულად ახარ, ხო? ბიჭო, არა ვარ მეთქი, კაცო, არა. ხარ მეთქი დედა კაცო. არა ვარ მეთქი, კაცო, გითხარი და გაიგე. მართლა რა. მზია. სულ დროს მოვედი? მოდი აქა. აბა ამას შახედე სახეზე. დააკვირდი კარგათა. არ არის ორსულად, ჰა? რა ვიცი, კაცო, მუცელი არ ეტყობა და სახეზე კიდე სულ მჟავე სახითა არ არის ეს. ოიმე მზია, შენი ნერვები აი ხლა არა მაქვს მართლა რა. ხო, კარგი, კარგი. როდის ჩამოხვედით თქვენ, ჰა? გუშინა. ესე იგი სოფლის ჭორები ჯერა არ გაგიგიათ, არა? რა ჭორები, ჰა? არაფერი, კაცო, იგრე ვთქვი. არ გასულხართ ჯერა სახლიდან, ა? ესა იყო გუშინა შამოში ჩასული. ხო, ჩავედი, მაგრამ მოგელა და ისა რა ქვია, მიხო ისე გაყვიროდნენ იქა, ვერაფერი ვერ გავიგე, დავკარი ფეხი წამოვედი. შენ რა გინდა აქა? არა, კაცო, იგრე მოვედი, ცოტა ხანი ვიქნები რა. რავი, აბა. მაიცა ქალო, ემალები ვიღაცასა? მე არა, გოგო, მაგი მოგელა ის სურპრიზი უნდა გავუკეთო და სურპრიზი მაგარი ხარ მზია. აბა ეს კი ვერ მოიფიქრებს მაგასა. წავედი მე შამოში. კოლა? ხო. აი ყველაფერ გაფიცებ იცოდე, არ წამოგცდეს აქ რო ვარ, გაიგე? კაი, ხო რა, ფეხებზე არ მკიდია, რაში მაინტერესებს მე, ხო. რა მიქნა ერთმა ჭორმა რა მიქნა? ხედავ რა შემა ეს ჭორი გოგიტი? დამკარგე ხალხი, კლიენტი აღარ შემოდის საერთოდ. კარგი ბიჭო, კარგი რა იყო რა საიბობოქრობ? აჰა, ხინკალი და ჭამე, ჰა, მიდი. რას მეუბნები ბიჭო მე შენ? რა იყო? ხინკლის დროა ეხლა? ხინკლის ჭამის დროა ეხლა, ჰა? კარგი, ო, რა იყო მე შევჭამ კაცო, მე გაცივდება და მეზარება ამის შაბარაწვა. ჭამე. შავჭამ. ბიჭო, რა ხდება, ჰა? ეგ არის შამოამუშავდაო მაგრათაო და ისაო რა ქვია, გარეთაო რიგებით გასო. კაცის შვილი არ არის საერთოდ აი იქ. ბიჭო, მე მგონი ეს აზზე არ არის რა ხდება აი იქა. საიდან უნდა ვიყო აზზე რა? გუშინ არაფერი მითხარი და დღესა და მე წინასწარმეტყველი კი არა ვარ კაცო. კოლა. ო. ხედავ შენმა ვიდეომ რა ქნა? მოიყვანა ხალხი, მაგრამ გაიგეს რომ ვირის ხორცით კეთდებაო ხიკალიო და აღარ შემოდის ხალხი. რაი ბიჭო? რა იყო? ესა ვირის ხორცით არის? აი! ვირის არა ისა ბიჭო, ჯორისა. გებრიელი კი არის, რაც გინდა იყოს მაგ დედას ვატირე, ჰა. ბიჭო, ხო არ ჩავწერო ვიდეო, ვირის ხორცი კარგი არის მეთქი, ჰა. მაიტა გაჩერდი რა, კოლა, შამია ესენი. კოლა! რას ლაპარაკობ შენ ახლა იცი? კაიო, კაი კაცო, გებრიელი კი არის, ჩატარე მიდი კიდე რა. მაგარია ხო იცი? ო, მაგარია. მოგეწონა? მაგარი ხო. ო, ვირია ბიჭო, ვირი ესა. იყოს მაგი დედას ვატირე. ძალიან ბევრი ვიარე. ჯერ ხო შეცდომით რომში ჩავფრინდი. მე. მერე იქიდან ერთი ჩვენებური ბიჭია, დალნაბოიში იგია ჩელენტანო ეძახით. იმან წამიყვანა პარიზში, რომიდან პარიზში მაკარონი ეზიდება ხოლმე. ჩავედი იქაც ბევრი ვიარე. და ერთ ფენის კოშკის ქვეშ დავინახე დედა შენი ყავას ეწროპავდა. დამინახა ამ მიკნო ლაწღვა გინებით იმდენი მაგიდა სირცხვილი დავიწვი კიდე კარგი ქართულ ენას არ იცოდა თორე ხო გამისქნებოდა მიწა და თან ჩამიტანდა. რა დღეში ჩავრარდიხარ შეუბედურო შენა. რა უღო რა გავაკეთო კაცო რომ მიყვარს რა წყალში ჩავვარდი აღარ ვიცი კაცო. ე შენ აქა ხარ კაცო? ხო. აქ პარიზშიაო. პარიზში ვიყავი მაგრამ დედა შენ ვეძებ. ეჭვი მაქვს აქეთ წამოიდო და რაც მე ციხეში დამიჭირეს იმის შემდეგ. რა ასამო? ციხეშიაც ჯერ კაცო შენ. ეხ სხვა ამბავია, სხვა დრო მოგიყვები. სად არის დედა შენი? სად არის დედა ჩემი? მე არ ვიცი სად არის. შენა? არც მე არ ვიცი, მაგრამ მეტა გიხვეწები ყავა მაადუღე რა. კრუასანები უხდება ძალიან. სად დაიკარგება ხოლმე ბიჭო ეგ ის ქალი გამაგიჟებს მე რა. რავი იქნება სანამ ყავა მაადუღებს დარეკოი და გავიგოთ რამე აბა. მაგარი ხარ მოგელა საღოლ შენა რა ძმაო. მოგელა რათ არის მაგარი, მე გავაკეთე ეგ ხინკალი. იმიტომ რომ შენა დაგამენეჯმენტა ამანა. ვაიმე ერთი შენი ნეგავი მომცაკოლა მე რა. როგორ ფეხებზე გიდია ბიჭო ყველაფერი შენ? არა ქნა ვერ გავიგეთ, აქ არ მოვიკლავ ეხლა რა. ხელფასს არ აიღებ, ის არ გადადებ და არ განერვიულებს? ო. მე რატო ვერ ავიღებ ხელფასს რა შუაში ვარ მე? გიჟო, ხინკალი თუ არ გაიყიდა ხელფასს როგორ გადაგიხდის რა? ო აი, ვინც ეგ გვირის ამბავი მოიგონა იმას მოუტან მე რა. არ შეიგი ნუ ახლა იცოდე გეუნები არ გადამიყვანო ჭკუიდან. რა კაცო რა? ერთი უყურე როგორ პირველ კლასელივით აქვს თავი ჩარგული, აი შაყლაპა ყველაფერი. რა გაცნობს, მიდი ჩაყარე ჭიჭიმისა. მე მაინც გაგისახოთ ხინკალი თორე აქ კაცი აღარ შემოდის. ჩაყრიო. ვინც ეგ გვირის ამბავი მოიგონა მეთქი მაგას მინდა იმას. გაჩვენე მეთქი არ გითხარი? აა ძმაო არ მაგინებინებს რა. მეორე. უყვარს, რაც შეგაგინებს, გარა არ იცის, მაგრამ უყვარს და ჩემსა მაინც აი. არ მიყვარს მედანო, არ მიყვარს, არ მიყვარს არა, გინება არაა წესი, არაა წესი ეს გინება. ხო. მოდი მოდი იდი კაცო, გააკარგე საქმე. შენც კიდე წაიჩაღარე ხინკალი, როგორ მიყურე, აგერ რო გამოგატანე. მიდი ჩაყრიო, მიხოძიაო, რა იყო რა, დამაცა ცოტა ხანი. მაშ მზიამ არა. მე კიდე სხვა რაღაცას მეუბნებოდა, ხედამ შენა სიურპრიზი უნდა გავუკეთო. აბა? სად ნახე ბიჭო მზია? იქა მე მოიგა ჩემი და შენ ამაიღე ხმა. სად არის მეთქი ბიჭო მე ხელს თავს მოვიყევ იცოდე. ჩემთან არის კაცო იქ იმალება ხო? შენთან არის? ვაიმე მაგას რა გოძა! ბიჭო, ნეტა ეხლა ეს მანახა რა მოხდება იქ აჰა? გაცი მერე და შეხედე მართლა არ მოიკლა ხო ხო. შეჭიმიდე შენა თანასოფლელზე არ უნდა იფიქრო რომ ეყალა პაუბრუციანი მყვავით ჰა? აი ხო მიდი ჯამე. ერთად დავიმატებ რა. ქალო, აი, ჩემი ხასიათი რო ვიცი ხო? თუ გედემეკეტა ხომ, თუ ან მართლის გარჩევა აღარ ვიცი რა. აი მე და მერე კიდე იგრევ ნანობ ხოლმე. დეცა მორევა დამავიწყდა. მეც ეგრე ვარ, მაგრამ რა არის იცი? აი რო გააკეთებ არა, აღარც უნდა ინანო რა. იმე ქალო, შენ სულ სხვა პრობლემები გაქვს. აი მე კიდე არ გამამდის ეს შანტაჟი. ჯერა იყო და კოლასთან გევეხვიე შარში ეგე და ეხლა კიდე მოგელაი გაუვრცელე ხმა, რომ თითქოსა ვირის ხორცს აჭმევს ხალხსა და მე მგონი ქალო სულ ჩაუგდე ბიზნესი. ქალო, რა გინდა შენა ბოლო-ბოლო? ისევ უქმრო სტატუსითია რო? ნეტა ერთი ქალო, იგრე უყვარვარ მოგელასა რომ ამასაც მაპატიებს. იგეთი საყვარელია ეგა. ვინ აბლახულებს ქალო? ვაიმე მოგელაა მე მგონი. მაიცა. მაიცა. მოდი აქა. მოდი აქა. აქ უნდა შევიდე? შაძვერი. იმე. შაძვერი მეთქი ქალო დროზე რა, შავყავ ფეხები. ნანელი! გამიღეკანებ თორე შემომავდრე ვიცოდე. რა გაყვირებს კაცო? ღია გარი ანექე და ჩამოიმე, ჩამაიღო რა. მოდი მოგელ მოდი. შედი! მოდი. რა არის ბიჭო, რა გაყვირებთ ან ვის ეძებთ ჰა? სად არის მეთქი ნანული? მზია გეკითხები მე შენ? რაო? ვაიმე! კაცი რო ქალს დაკარგამს და ვეღარა პოულობს არა? იმან აღარც უნდა მოძებნოს, გაიგე? როგორ ე? ოქრო სიტყვებია რა გინდა? მიდი ბიჭო, დაახვიეთ აქედან და რა, ჩამიყარეს მეზობლები? მე რა ვიცი სად არის მზია? მოდი ბიჭო აქ. იპოვეთ. არ არის აქ. არ არის ხო, ნანულა. არ არის აქ. არ არის? არა. ვაიმე ბიჭო, კოლასა მან და გვირაბია აქ გათხრილი. პირდაპირ თელავში ამოდის ნადიკვარზე. ეტყობა მაგას გაყვა. ხომ რა? გვეღა დავება ბიჭო ეს. როგორია მაშინ? მიდი ბიჭო, მიდი დაახვიეთ აქედან არა? მე რას გეტყვი ნანული იცი? შენთვის ამცანია მე ეხლა. ხო. ფრთხილად გაიხურე. შენ შედი ბიჭო, გელოდება რას უყურებ? სად შევიდე? ბიჭო, გეუბნები, შედი მეთქი კაცო, დროზე მიდი, მიდი. დღეს საღამოს 8 საათზე. ოღონდ ჩემმა ჟირმა რამე მაიფიქრო და ხურმანი უნდა დავყარო აი სამი. ეხლა ბიჭო, შენ რა ნუ აურიე გაიგე? ბოდიშ დამავიდ აქ რო ხარ კაცო. წავიდე აბას წინათ შეკვეთ. მერე? ხო და ბიჭო, ერთს იმდენი უჭავია, იმ ჩემი ცოდვით სავსეთ. კი არ წეიღო წერილი? დედა. ტელესერიალი მიხო და მარო. მაიტად ხალხო მამაფიქრებინეთ რაღაცა როგორ ჩამოვირიგო ემოგელა. იმას ხო არ გეტყვი რა ქვია, სერენა დავუმღერე მეთქი. გენიოსი ხარ კოლა. ჩუმად უნდა ვჭამდე მე ჩემი შვილის გაკეთებულ ლობიოს ა ვიღაცა ოციანი შოთას გამო, ა? ადექ შენცა და დაბრუნდი სახლში. რა სიმალები მეორე კურსელი სტუდენტი გოგუსავი. ფიქრებს ჩემსას გაგანდობ.